დახმარება ეხლა გვჭირდება იმისთვის, რომ გავიკეთოთ წერფელის ორთოპედიული ოპერაცია, იმიტომ რომ ამ დაჭიმულობის გამო, რაც აქვს ლუკას, წერფების ისეთი დეფორმაცია წავიდა, რომ ფიზიკურად ფეხზე ვერ ვაყენებთ ბავშვს, დამხმარე საშუალებებით დგებოდა ფეხზე ისედაც, მაგრამ ეხლა ამასაც ვერ ვაკეთებთ. იმიტომ რომ ეს ორთეზები აღარ შველის უკვე, უნდა გაკეთდეს აუცილებლად ქირურგიული ოპერაცია და ამ ეტაპზე ჩვენი ოჯახური მდგომარეობა არ იძლევა საშუალებას, რომ ეს ოპერაცია გაკეთდეს. ლუკას აქვს ძალიან ბევრი საჭიროებები, რაც ყოველთვიურად მოითხოვს საზომავო დიდ თანხას. იმიტომ რომ ლუკას აქვს პეგ-ზონდი, ეგ ჩაყენებულია, ეს პეგ-ზონდი თავის სპეციფიურ კვებას მოითხოვს, რომელიც ჩვენთან არ ფინანსდება, ამას ვყიდულობთ ჩვენი სახსრებით. რა ვიცი, წამლები, თერაპიები, მუდმივი რამოდენიმე დღის თერაპიაზე გავდივართ, ხო, ლაიკო? ასე რომ საკმაოდ დიდი, ანუ თუ გინდა რომ ბავშვი ჯანმრთელობის მდგომარეობა შეინარჩუნო და მისი მდგომარეობა ისეთ რთულია და კიდე რო არ დამძიმდეს, მოკლედ ძალიან ბევრი ხარჯთან არის ეს დაკავშირებული, რაც ყოველთვის შეუძლებელია, რომ სხვების და ადამიანების დახმარების გარეშე გამოვითის. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.